როგორ შევწვათ წაბლი სწორად, რომ იყოს კნატუნა და ძალიან გემრიელი. გავრეცხოთ წაბლი და გადავავლოთ ადუღებული წყალი. დავსეროთ დანი ჯვარედინად, მოვასხათ 1 ჩაის კოვზი ზეთი, მოვაყაროთ მარილი და გამოვაცხოთ 230 გრადუსზე 14 წუთი. ამაში კი დამეხმარება ჩემი დამხმარე მოვას ჭკვიანი აეროგრილი, რომელსაც აქვს ორი განყოფილება, მაგრამ მე ამ შემთხვევაში გამოვიყენებ როგორც ერთიან განყოფილებად. თავდაპირველად ჩავრთე 10 წუთი, მაგრამ არ იყო იდეალურად შემწვარი, ამიტომ დავამატე 4 წუთიც. მოვას აეროგრილს აქვს გამჭვირვალე მინა, რითაც ვაკონტროლებთ წვის პროცესს. ახლა კი დროა დავაგემოვნოთ.